გუნჩი კარგი განწყობა, ყველას გათავისებული გვაქვს თუ რა მნიშვნელობის თამაში არის, ხვალინდელი თამაში ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი გუნდისათვის, თითოეული ქართველისათვის და გუნდი აუცილებლად გამოვა მოედანზე საბრძოლო განწყობით და ბოლო წუთამდე, ბოლო წამამდე იბრძოლებს გამარჯვებისათვის. რაც შეეხება ტრამირებულ ფეხბურთელებს, გიგაური ყავს ტრამირებული, რომელიც საქართველოში დარჩა დანარჩენი ყველანი მწყობში არიან და ჩვეულ რიცხვში ემზადებიან თამაშისათვის.